არაფერი არ არის სამეფო კარის თამაშები იმასთან. რაც ხდებოდა იმ პერიოდის ევროპაში. წარმოუდგე ახლოსაც ვერ მევა. ანუ 100 წიგნი გამოვა, კიდე ესეთი მასშტაბის, ესეთი 100 ნიჭიერი კაცი რომ გამოჩნდეს, როგორც ჩვენი ბატონი ჯორჯი ბრძანდება. მატილდას რო დაუბრუნდეთ, მატილდამ შემოიღო ესეთი ტალია, ესეთი გადასახადების ესეთი სისტემა და ლონდონელებმა უთხრეს, სულ კარგად ბრძანდებოდეთო. კარგად მეყვა. ეს ქალი ყოფილა კაჯიო. ჯეროთ თავზე გვირგვინი არ ადევსო. და უკვე ასეთ რაღაცებს აკეთებს და ეს რო თავზე გვირგვის დაიდგავს, მე დარწმუნებული რომ ასეც ვერ გაიგო ბოლომდე რას ერჩოდნენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ კიდე გეუბნები საფლავზე რაც აწერია. შენ წარმოგიდგენი ეს ხო მისი მოთხოვნა იყო, როგორ წარმოგიდგენი? 3 შვილი ყავდა ჟოფრუასთან. და სხვა შორის ერთი ამბავი უნდა გითხრა კიდე. ტომას ბეკეტი, გაგიგი ალბათ ესეთი ძალიან ცნობილი კენტერბერიის ეპისკოპოსი, რომელთანაც ჰენრი მეორე სუბუქად რო ვთქვა, ურთიერთობა დაეძაბა. სუბუქად. მერე მან თავისთვის ჩაიბურდღუნა. ღმერთო ეს კაცი ვინმე თავიდან მომაშოროს. ეს გაიგო რამდენიმე ადამიანმა. იფიქრეს ახლა ჩვენო მეფე სიკეთეს გაუკეთებდო. იყო ვინმე ურსი, დე ტრასი, ესეთი გვარები ჰქონდათ. გატრასეს მიიღეს, ხო? გატრასეს. წავიდნენ და პირდაპირ საკურთხეველთან გაუშვეს 64-ში ეს ჩვენი ტომას ბეკეტი, რომელიც იყო თანამეინახე, მეგობარი, ერთად დაძრწოდნენ ზემოთქვემოთ და ბოდიალობდნენ და ამა კიდე გადაწყვიტა ჩემი კაცი მინდაო. ჩვენ პოლიტიკურ სისტემებში გვინახავს შემთხვევები, როდესაც ეს ზუსტად საჩემო კაცია, ჩემი ერთგული იქნება, რამე თანამდებობაზე დანიშნავენ ხოლმე, მე აღმოჩნდება ხოლმე ნომერი პირველი მტერი ის ხდება. ბევრი გვინახავს ჩვენს თანამედროვე პოლიტიკაში. მეგობრობის გაგებაც საინტერესოა ეს. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგად მეგობრობის გაგება მეფეებისა, პლებსთან, ან სხვა ადამიანებთან ყველაზე კარგად არის შექსპირთან, ჰენრი მეოთხე და ჰენრი მეხუთე, აი ამ ორ ქრონიკაში გადასარევად. როდესაც დადის ეს ჩვენი ჰენრი მეხუთე რაღაცა ღმერთის მიერ დავიწყებულ რაღაც ბუდრუგანაში და მათხოვრებთან აი რაღაცა უბედურ წარმონაქმნებთან ფანტასტიკურად მეგობრობს, იმიტომ რომ ეს არის შესანიშნავი. ყველაზე კარგი ურთიერთობა არის ისეთ ადამიანებთან, რომელსაც შენგან არაფერი არ უნდათ. შენგან არაფერს ელიან, არც ლენძს, არც სკამს, არც ფულს, არც თანამდებობას, საერთოდ დედამიწის ზურგზე არაფერს და შექსპირთან არის ეს ძალიან კარგად ნაჩვენები. სხვა შემთხვევაში მეგობრობის ისტორიები, ისევე როგორც სიყვარულის ისტორიები, აი მართლა ისეა წარმოდგენილი, როგორც ეს ჩვენ ნახეთ სამეფო კარის თამაშებში. ზუსტად ეს არის და იმიტომ არაფერი არ არის იმაზე უფრო საშინელი, სასურველი ვიდრე დიდება და დიდების ზენიტში ყოფნა და არაფერი არ არის ეგზისტენციალური თვალსაზრისით იმაზე დიდი გამოცდა ვიდრე ამ მდგომარეობაში ყოფა და არა მარტო შენთვის, არამედ იმ ადამიანებისთვის, რომლებიც შენ გარშემო არიან. დიდების ზენიტში მყოფის მიმართ დამოკიდებულება გულწრფელი არის ხოლმე ძალიან იშვიათ შემთხვევებში. ძირითადად მაინც ამ უტილიტარული დამოკიდებულება აქვს, რაში შეიძლება იყო გამოყენებული, როგორ შეიძლება იყო გამოყენებული და ასე შემდეგ და ამაში არის კიდევაც მე ვფიქრობ სამყარო აბალანსებს აი ამ ზენიტში მყოფი ადამიანების ყოვლის შემძლეობას და სამყაროდან ყველაფრის მიღების აღკვეთა ხდება სწორედ ასეთი ფორმით. მათ შეუძლიათ მიიღონ დიდება, მათ შეუძლიათ მიიღონ ქვეშევრდომების შიში, მოწიწება, მოკრძალება, მათ შეუძლია მიიღონ კარგი მეფის სახელი, კეთილშობილი მეფის სახელი, მაგრამ ძალიან იშვიათად და ალბათ თუ იყო ესეთი შემთხვევები ჩვენ ეს არ ვიცით, იმიტომ რომ ისტორიას ყოველთვის უყვარს ნეგატიურ თემებზე ყურადღების გამახვილება და აქცენტის გაკეთება, ჩვენ არ ვიცით ისინი ვისთან მეგობრობდნენ და ვისთან არა. იშვიათია ასეთი შემთხვევები. აი ამით ბალანსდება, აი რაც უფრო მეტია ეს სიკეთე, მით უფრო ნაკლებია ის სიკეთე, რომელიც მას სჭირდება არა როგორც ხელისუფალს, არამედ როგორც ჩვეულებრივ მოკვდავს, თუ უბრალოდ ადამიანს. სწორედ გიორგი პირველი სახე არის გადასარევი მაგალითი ამისი. კონსტანტინე გამსახურდიასთან არის აქ ყურადღება გამახვილებული, ამბობს პირდაპირ ავტორი, რომ მეფეები არიან მარტოსულები. არ შეიძლება რომ მას ყავდეს მეგობარი. ჩვენს მატილდას, სულ ვცდილობ რომ ისევ ჩემს მატილდასთან წავიდე დაემართა სასწაული ისტორია და ეს ისტორია მიყვარს მე ძალიან. როდესაც მატილდას ქალაქელებმა უთხრეს, რომ შენ ჩვენ არ მოგწონხარო, შენო რაღაცა უცნაურად იქცევიო, ბოდიშიო, შენ აქ არ ახარ უბანში გაზრდილი და ამუბნელი არ ახარ და შენ ჩვენი წესები არ იციო
და აიღე და იმეცადინეო ამასობაში ჩვენი სტეფანე, რომელიც პატარა ბიჭი არ არის, ზუსტად ჩემი ასაკის იყო, როდესაც ციხეში ჩასვეს და მინდა გითხრა რომ მე ციხეში ძალიან გამიჭირდებოდა ყოფნა 21 საუკუნეში, როცა პენიცილინი არსებობს და იმას მით უმეტეს გაუჭირდებოდა. ჩვენ და გავიხსენოთ კიდევ ერთი მატილდა. ამჯერად უკვე მეოთხე მატილდა. ეს არის მატილდა ბულონელი. ეს გოგო სათავეში ჩაუდგა თავისი ქმრის მხედრობას და მოვიდა თავისი სტეფანეს გასათავისუფლებად. ეს იყო ორი მატილდას ომი. აი ამ ბრძოლაში სიყვარულმა და ერთგულებამ გაიმარჯვა და მე ეს მომწონს. და ჩემმა მატილდა ბულონელმა იმათი მატილდა ინგლისელი დაამარცხა. და თქვენ აიყვანა არც მეტი არც ნაკლები ვინ? რობერტ გლოსტერი. მერე მივიდა და კარმა. და მერე მივიდა და უთხრა აი ჩემი, აი შენი რობერტი გამიცვალე ჩემ სტეფანეში. ინებეთ. მატილდამ თქვა რომ გადახედა თავის ქმარს, რომელიც აღარ იყო 14 წლის, მაგრამ რაც იყო ის იყო. გაახსენდა თავისი ძმა რობერტი, რომელიც ძლევამოსილი ვაჟკაცი იყო და უთხრა, კაი, წაიყვანე შენი სტეფანე, დამიბრუნე ჩემი რობერტ გლოსტერი. აი ესეთი გოგო იყო ჩემი მატილდა ბულონელი. გაცვლა იყო ძალიან სამართლიანი, მართალია მეფე გაცვალეს ბასტარდში, მაგრამ აქ ხო ლაპარაკი არის არა სოციალურ მდგომარეობაზე, არამედ გავლენებზე და რობერტს ჰქონდა ძალიან დიდი გავლენები, მაგრამ ისე მოხდა, რომ რობერტი 1147 წელს მოკვდა. არ ვიცი რა სჭირდა, კუნძილი დაეშალა თუ სარკომა გაუშვა თუ ეს მე არ ვიცი, მე სიმპათიურება სხვათა შორის ეს კაცი, იმიტომ რომ ერთგულების გამო, მამის მიმართ ფიცის გამო. და კიდევ ერთი ამბავი, რამაც დაასუსტა ძალიან მატილდა ამ ომების შემდეგ 1146 წელს დაიწყო მეორე ჯვაროსნული ომი. მეორე ჯვაროსნულ ომში ეს როგორი ამბავია, იცი? აი რაღაცას რო აკეთებ და უცბად ხმაურს რო გაიგებ და რო დააგდებ და გაიქცევი. აი ამ საქმეში არიან ჩართულები და უცბად გამოცხადა მეორე ჯვაროსნული და დაყარეს ყველაფერი. ასასვლელები ვარ თუ. ასასვლელები. უცბად ცხერი სასრაფო და თან ასე გზაში და წავიდნენ. მატილდამ გამოიხედა და თქვა გაპარულა. გაპარულან ეს რომელიც ფილმში აღარ მოვიდა. გაიპარნენ. დარჩა მატილდა გაღიმებული. მაგრამ აქ სიტუაცია განმუხტა ერთმა ტრაგიკულმა ისტორიამ, იმიტომ რომ სტეფანეს ყავდა ერთადერთი ვაჟი. ეს იყო ევსტაქი. ევსტახის სახელით არის ცნობილი. იუსტესი, ევსტახის სახელით არის მოხსენიებული და ევსტახი მოკვდა. ანუ სტეფან ბლუასელის მემკვიდრე მოკვდა. ფაქტობრივად დაბერებული დაღლილი, სიბერე მაშინ უფრო მალე დგებოდა ვიდრე ახლა მოგეხსენება. ბრძოლებით 18-ზე მეფობა ხო არ შეარგეს. ლუკამ არ გადააყლაპეს ტიპს. ხო, არ დაგავიწყდეს რომ იქიდან რომ გამოიყვანეს და მატილდამ უკან რო დაიხია და ნორმანდიაში რო წავიდა, ხო? მეორედ ეკურთხა მეფეთ. 1151 წლის 25 დეკემბერს. კურთხება მეფის ხდებოდა ხოლმე აი ესეთ მნიშვნელოვან დღეებში. ქრისტესშობა იყო და ამ დღეს აკურთხეს და ევსტახის სიკვდილის შემდეგ ყველაფერი რა თქმა უნდა შეიცვალა. ნორმანდიაში დაიწყო გაჩაღდა ახლა ბრძოლა. დასუსტებული მატილდა უკვე იყო ძალიან კაი საკბილო და საფრანგეთის მეფემ ეს იყო ლუდოვიკო მე-7, რომელიც ისტორიაში ცნობილი არის როგორც აი ჯუნიორი, ანუ ახალგაზრდა. არ იმიტომ რომ ყოველს ახალგაზრდა იქნებოდა, რაღაცა ინფანტილური იყო. ასეთი ტიპი იყო და ამიტომაც არის ესეთ სახელით ცნობილი. ძალიან გაიძვერა ფრანგული დიპლომატიის მამის ფილიპ მეორის მამა და ჰენრი მეორის ცოლის ელინორ აკვიტანელის პირველი ქმარი, რომელიც იყო მატილდას რძალი სხვათა შორის და მატილდა არაფერი არ იყო იმასთან შედარებით, რაც იყო ჩვენი ელინორ აკვიტანელი. წარმოდგენაც კი მიჭირს, ვინ შეიძლება ვისი პროტოტიპი შეიძლება იყოს შევადაროთ, ამაზე ფიქრი შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო გმირია, ძალიან
საოცარი ქალი სრულიად, ჩვენ მას უწოდებთ მეშუა საუკუნეების ბებიას, იმიტომ რომ მისი შვილები, მოდებულები იყვნენ. ის იყო აკვიტანიის ჰერცოგის შთამომავალი. აკვიტანიის საჰერცოგო ეს იყო ბეღელი ფაქტობრივად საფრანგეთის და სანამ ეს საწყალი ლუდოვიკო დასდევდა ნორმანდიას, ამასობაში მისი ყოფილი ცოლი ელინორ აკვიტანელი ცოლად გაყო თავიზე 11 წლით უმცროს ჰენრი მეორეს, ჰენრი პლანტაგენეტს, რომელიც იყო მატილდას ვაჟიშვილი. ანუ რა გამოვიდა? მან მოაძრო საფრანგეთს მთელი სამხრეთი ნაწილი და მიუერთა ინგლისს, იმიტომ რომ ეს იყო მისი მზითები. და დარჩა ნორმანდიის კართან ატუზული ჩვენი, იმიტომ რომ გაძლიერდა ფინანსურად რა თქმა უნდა ინგლისი და თავისთავად ცხადია რომ ნორმანდია დაჭა ისე ინგლისის ხარეს. ინგლისი დარჩა ისე ნორმანდია და 1154 წელს დაიდო ხელშეკრულება ეს იყო უოლინგფორდის ხელშეკრულება, რომლის თანახმადაც, როდესაც მოკვდებოდა სტეფანე, ამ სიკვდილამდე მაცადეთო. თქვა სტეფანმა და აცადეს. სხვათა ძალიან ჰუმანურად მოექცნენ. აცადეს. რამდენიმე თვეში მოკვდა და ხელშეკრულების თანახმად სტეფანეს მემკვიდრე უნდა ყოფილიყო ჰენრი მეორე. და მის გარდაცვალების შემდეგ ტახტზე ავიდა ჰენრი მეორე პლანტაგენეტი, რომელიც არის ინგლისის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მეფე და რომელიც არის რიჩარდ ლონგულის, ჯონ მიწაწყლოს მამა და სული ჩამდგმელია უკვე ამ პლანტაგენეტების ახალი დინასტიის. სად არის ამ დროს მატილდა? მატილდა ნორმანდიაშია. რუანში ზის, კარგავს და თავისთვის არის, საერთოდ არ ერევა არაფერში. მაგრამ ერთი ფაქტი არის კიდევ ცნობილი, რომ მატილდა საგარეო პოლიტიკაში იყო თავისი შვილისთვის კარგი მრჩეველი და ჰენრი მას უჯერებდა. მაგალითად, როდესაც ის აპირებდა ირლანდიაში გალაშქრებას, მატილდამ აუხსნა განუმარტა როგორ რატომ უნდა შეეკავებინა თავი და მან დედას დაუჯერა და ეს არ გააკეთა და ჰენრი მეორე არ იყო ის კაცი, ვინც ვინმეს მარტივად დაუჯერებდა. რაინერას და მატილდას შორის სხვა ტიპის გასვებით, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომ პროტოტიპი არ ნიშნავს იმას, რომ იდენტურია აბსოლუტურად. არა, რა თქმა უნდა. არანაირად არ შეიძლება რომ აბსოლუტურად იდენტური იყოს. რა თქმა უნდა არის აღებული რაღაცა გარკვეული ძირითადად გარეგანი მახასიათებლები, ანუ კურსი იქნება ეს თუ პოზიცია იქნება ეს თუ როლი მაგალითად ტახტთან მისი რა პოზიციაში დგას ტახტთან, ესე შეიძლება იყოს რა განხილული, მაგრამ რაინერა მატილდას მართლა ძალიან გავს. სამი შვილი, ორი ქორწინება, ის რომ განსხვავება არის იმაში, რომ მან ერთი ქორწინება მაგალითად თვითონ გადაწყვიტა, თვითონ დაუგეგმა თავის თავს. მაგრამ აქ არის ის ისტორიული რეალობა, ასახული, რომელიც იყო ინგლისში, მე-12 საუკუნეში, როდესაც ქალი შეიძლებოდა გამხდარიყო მეფე, მაგრამ მისი ქმარი, თუნდაც სამეფო სისხლის მეფის უფლებამოსილების არ იქნებოდა. ის შეიძლება ყოფილიყო მხოლოდ კონსორტი. ტახტზე უნდა ჯდარიყო ერთი. აი ეს თემა. და მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად არანაირი კავშირი არ აქვს თითქოს ერთის მხრივ ამ ორი მატილდას ბრძოლას, ფილმში ნაჩვენებ ქალების ბრძოლასთან, იმიტომ რომ мотиваციები აბსოლუტურად სხვა არის, ხო? რეინერას და ალისენტის ბრძოლა. ამის მიუხედავად მაინც ვხედავთ ამ დაპირისპირებას. ანუ მთავარი და ძირითადი გადამწყვეტი და წამყვანი ერთ-ერთი და მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს ამ ფილმში. ეს არის ეს ერთი თემა და აუცილებლად უნდა იცოდნენ, რომ ეს ხდება არა იმიტომ, რომ ავტორმა გადაწყვიტა, რომ ეჩვენებინა ძლიერი ქალები, არამედ ასეთი ძლიერი ქალები იყვნენ იმ ეპოქაში. ეს არის აქ მნიშვნელოვანი. რომ ესენი მართლაც რომ იყო. კი, ნამდვილად იყვნენ ასეთი ქალები. და ბოლო ფინალური, რაც მინდოდა ბოლოს მეთქვა, მე თამარ მეფეზე არ ვაპირებ ლაპარაკს ისე ღრმად, როგორც თქვა, ამ საკითხებს ჩავყევ, იმიტომ რომ თამარ მეფის ამბავი ყველა მიცის ამ ქვეყანაში. მაგრამ ნახეთ როგორ ხდება, ჩვენ ვართ ქვეყანა, რომლის სამხრეთით იქნება აბსოლუტურად განსხვავებული აღმოსავლური სამყაროსგან, სრულიად განსხვავებული ცნობიერების, კულტურის, ევროპული სახელმწიფოები. ეკლექტურია, რა თქმა უნდა, ეს კულტურა იქ აღმოსავლურია, წყლის დასავლურს, მაგრამ ეს არის ჯვაროსნების სახელმწიფოები, რამდენიმე სამთავრო და სახელმწიფო იქნება. და იქ ჩდება მეფედ
მელისინდა იერუსალიმელი. ინგლისში და სავარაუდოდ აი სწორედ ურთიერთგავლენით ხდება ეს, იმიტომ რომ ერთი და იგივე ხალხი, ერთი და იგივე ბარონები, ერთი და ფრანგები და ინგლისელები არიან იქ ძირითადად, ხო და საღვთო რომის იმპერიის ცნობილი ჰერცოგები, გრაფები და წარმომადგენლები, ხო? ამ დროს ჩრდილოეთით 1160 წელს დაბადებული თამარი. ესენი დაახლოებით ამ პერიოდში გარდაიცვალა მელისინდა 1164-ში, 67-ში გარდაიცვალა, თუ არ ვცდები, მატილდა. აი 60-ში იბადება თამარი. და თამარის ტახტზე დასმა, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო რთული იქნებოდა. რომ არ ყოფილიყო ეს პრეცედენტები, აი უახლოეს ტერიტორიაზე, აი გეოგრაფიულად უახლოეს მონაკვეთზე, ვთქვათ, იგივე იერუსალიმის საბჭოს, რომელთან ჩვენ ქართულ მეფეს ვიცით, რომ კავშირი ჰქონდათ. ამიტომ გარკვეულწილად შეიძლება ესეც იყოს განმაპირობებელი, აი ეს ფაქტორი, მატილდას და მელისინდას ფაქტორი, იყოს განმაპირობებელი იმის, რომ გიორგი მესამემ მარტივად მიიღო გადაწყვეტილება, რომ ტახტზე დაესვა თამარი და ტახტზე დაესვა თამარი ზუსტად ისეთივე პირობით, როგორც მეფე, რომლის ქმარი შესაძლებელი იქნებოდა ყოფილიყო კონსორტი და არამც მეფე. აი ეს მინდოდა, აი ეს არის კავშირი რაინერასა და თამარ მეფეს შორის. არა პირდაპირი, რა თქმა უნდა, უბრალოდ რაინერას პროტოტიპმა გაგვიყვანა ამ საქმემდე და ეს არ არის, რა თქმა უნდა, საიდუმლო, მაგრამ კიდევ ერთ-ერთი მოტივია, რომ წარმოვიდგინოთ ის სამყარო, რომელიც 1000 წლის წინ იყო, შეიძლება ვთქვათ, რომ არის ძალიან დიდი ხნის, ძალიან შორეული, ძალიან ბნელი, აბსოლუტურად სხვა კულტურის, მაგრამ ძლიერი ადამიანების ეპოქა, მათ შორის ძლიერი ქალების ეპოქაც. და ამ გავლენის მიუხედავად რა მსგავსება ან განსხვავება იყო კიდე ჩვენ შემთხვევაში? ჩვენ შემთხვევაში არის ერთი ჭკვიანური ნაბიჯი, იმიტომ რომ გიორგი მესამე მე ვფიქრობ უფრო ჭკვიანი აღმოჩნდა და ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ჩვენი მეფეები უფრო განათლებულებიც იყვნენ, აუცილებლად უნდა ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ზოგიერთმა მეფემ წერა-კითხვაც არ იცოდა, მაგალითად ცნობილია, რომ ანა კიეველის, როცა ის წერდა თავის მამას წერილებს, აღნიშნავდა, რომ მისმა მეუღლემ წერა არ იცოდა. ეს არ იყო და წერა რო არ იცოდა, ასევე არსებობს ესეთი მოსაზრება, მე ცოტა ვუყურებ ამ ფაქტს, მაგრამ მაგალითად შარლ დიდმა, საღვთო რომის პირველმა იმპერატორმა. ჩვენთან განათლებული იყო უფრო მეტად საზოგადოება, ანუ ალბათ აღმოსავლური ეკლესიაც განაპირობებდა ამას, მართლმადიდებელი ეკლესია, იმიტომ რომ ამ დროს ეკლესია უკვე გაყოფილი იყო და ზოგადად აი წიგნიერი ხალხი იყო. აღმოსავლური კულტურის გავლენა, შოთა რუსთაველის ეპოქაა, მოდი ყველაფერს თავი რომ დავანებოთ და აშკარად იგრძნობა თვითონ ამ ტექსტში განათლების ზოგადი დონე, რომელიც არის ქვეყანაში და ჭკვიანმა კაცმა გიორგი მესამემ გადაწყვიტა, რომ თანამმართველად დაესვა თამარი. ეს აზრად არ მოსვლია ჰენრი ბოკლერკს. მას ეს არ გაუკეთებია თანამმართველად რომ დაესვა თავისი ქალიშვილი და თუნდაც 1 წლის განმავლობაში მისთვის პოზიციები რომ გაემაგრებინა. არა და მას ეს შეეძლო გაეკეთებინა, ნახე 25 წელს. 25 წელს ჩამოდის მატილდა. 25-ში მოუკვდა ქმარი. ჰენრი კვდება 35-ში. 25-დან 35 წამდე თანამმართველად რომ დაესვა, რასაც ხვები აკეთებდნენ ჰენრი მეორე მაგალითად, თავისი ვაჟიშვილი ჰენრი თანამმართველად დაისვა. მართალი ის გარდაიცვალა და ბევრი შემთხვევა იყო, როცა თავიანთ შვილებს თანამმართველად სვავდნენ, მაგრამ მან ეს ნაბიჯი გადადგა, რომ მისთვის გაემყარებინა პოზიციები, იმიტომ რომ მას კიდე ბევრი ბიჭი ყავდა და მე ერთმანეთი რუარ ჩაეხოცა და მიწები და რაღაცები ყველას. იმიტომ იყო ის ჯონი უმიწაწყლო, რომ ისეთ დროს დაიბადა, როცა მიწები ყველასთვის განაწილებული ქონდა და ეს ბოში დაიბადა და უთხრეს აღარაფერი აღარ აქვს მამა აღარაფერი არ მაგრამ ამოგწე მამა ხოი რა გავაკეთო მამა საბოლოოდ ისე მოხდა რომ მთელი ინგლისი დარჩა მას იმიტომ რომ ესე ყველანი დაწყდნენ ჯონი უმიწაწყლოსგან მოდის მე მთელი ეს ინგლისი ხო მთელი ეს ინგლისის ისტორია და მთელი აი მომდევნო მონარქები არიან მისი შთამომავლები ხო, რაღაც ეგეთი თემაა. და თამარი მთელი 8 წელი იჯდა, 8 არა, 9, 7, 79-ში, ნუ ბოლო მონაცემებით ამბობენ, რომ 79-ში აიყვანა ტახტზე, 18 წლის, 7, ამდენ გამოდის, ხო? ნუ სადღაც 18-19 წლის იყო თამარი, როდესაც მამამისთან ერთად იჯდა თანამმართველად, სწავლობდა იქ სახელმწიფო საქმეს, პოლიტიკას და მე 84-ში უკვე გახდა სრულუფლებიანი მეფე. რომელსაც უკვე დამოუკიდებლად არა მარტო შეეძლო ემართა, არამედ მას უკვე შეეძლო კონსოლიდირება
თავის გარშემო იმ ძალების, რომლებიც ფიცზე აგდება და ნამუსი აგდება, აღარაფერში არ ჭირდებოდა და ჭკვიანური გადაწყვეტილებებიც მიიღო. ყუთლუარსლანთან და თქვათ მხარგრძელებთან მიმართებით. ჭკვიანურად მართა, იმიტომ რომ მას გვერდით ყავდა საიმედო და ერთგული ადამიანები. სხვა შორის საიმედო და ერთგული ადამიანები მატილდასაც ყავდა, მაგრამ კიდევ ამბობ, ეს არის სხვა მასშტაბები აბსოლუტურად და სხვა კულტურა. ჩვენ თუ ეხლა პროცესებს, როდესაც უყურებთ, რა თქმა უნდა, ეს არის წარმოუდგენელი, ძალიან გაშლილი, ძალიან მდიდარი, ძალიან დიდი კულტურა, ხო? ეს ევროპული კულტურა, ახლა ინგლისის, გერმანული, სკანდინავიური, საფრანგეთის, აი მთელი ამ ისტორიას რო შევხედოთ, მაგრამ როგორ უცნაურთაც არ უნდა ჟღერდეს და იმედია ურაპატრიოტიზმში არ ჩამომერთ, იმიტომ რომ არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ რაღაცა მსგავსი ასეთი თქვა. ქვეყანა ჩვენი ამ პერიოდში ძალიან მაღალ საფეხურზე დგას. თავისი კულტურული განვითარებით. ეს არის ფაქტი. ბევრად უფრო მაღალ საფეხურზე, იმიტომ რომ აღმოსავლურ კულტურას ჰქონდა თავისი სიძველე, ანუ აი ეს კულტურული ფესვები, რომლებიც დაკავშირებული იყო მაგალითად ბერძნულ კულტურასთან, ურთიერთმიმართვით, თუნდაც რომაულ კულტურასთან, თუნდაც ბრძოლები, რომლებიც ჩვენ ჰქონდა გავლილი. ხო, აი ეს მაინც წარმოადგენდა მის გარკვეულ რეზერვს. გამოცდილებას. რეზერვი, ხო, ანუ რომელიც მის მერე სამწუხაროდ მე ჩვენი ყოფა სხვანაირად განვითარდა, იმიტომ რომ აღმოსავლეთის სამყარო, რომელიც ძალიან გაძლიერდა, მე ხივით დაგვატყდა თავზე და ეს ჩვენი განვითარებაც შეფერხდა და შეწყდა და კავშირიც გაწყდა. აი თურქეთის იმპერიის შექმნა ჩვენზე ძალიან ნეგატიურად იმოქმედა, თორე ფიქრობ, რომ აი ეს იერუსალიმი, ეს ანტიოქიის სამთავრო, კილიკიის არმენია რო ყოფილიყო შენარჩუნებული ჩვენი სამხრეთით. ჩვენი ქვეყნის განვითარება აბსოლუტურად სხვა ჭრილში წავიდა. წავიყვანოთ ნელ-ნელა დასასრულისკენ და მე მაინტერესებს თქვენი აზრით, რატომ ქვია ამ წიგნს დრაკონის სახლი როგორც? რა არის იცი, ესეც ერთ-ერთი მინიშნებაა კიდევ აი ადრეული შუა საუკუნეების ეპოქებზე, იმიტომ რომ დრაკონები, რომლებიც სხვა შორის გერბებზე ქონდა ძალიან ბევრ საგვარეულოს გამოსახული, არიან ფოლკლორში, ანგლოსაქსონ ფოლკლორშიც არიან. ეს არის შემთხვევით ამბავი. სიმბოლურად რა თქმა უნდა ეს ძლევამოსილების ნიშანია. აი ეს ანთროპომორფული არსებები, რომლებიც ფოლკლორიდან მოდიან, მითოსიდან მოდიან, ძალიან უყვართ ანგლოსაქსებს. საერთოდ ევროპის და ჩრდილოელ ხალხს უყვარს. და სხვათა შორის ჩვენი ძვირფასი ტოლკინიც ამაზე აშენებს თავის შემოქმედებას. კი, თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი სახეა, რომელიც ერთიანობაში გამოსახავს ძალიან ბევრ რაღაცას. გამოსახავს ძლევამოსილებას. შემთხვევით არ არის ტოლკინთან მაგალითად ეს არის ოქროს დრაკონი. კი. იმიტომ რომ ოქრო სმაუგი. კი, ნახე რა არის, იმიტომ რომ ძლევამოსილება ეს არის ოქრო, ფული. ოქრო ხო ფულის სიმბოლოა რა. მონეტა, ოქროს მონეტის სიმბოლოა. გაჩვენებს რაშია ძლევამოსილება. გაჩვენებს რაშია ძლევამოსილება. ამიტომ თავისუფლად შეიძლება რომ აი დრაკონებზე ყველაზე ძლიერი დინასტია ხო არის ტარგარიანების დინასტია. მათ ყავდა დრაკონები და იმიტომ რომ ისინი იყვნენ ყველაზე ძლევამოსილები და მათ ძლევამოსილების მთელი სათავე მდგომარეობდა სწორედ მატერიალურ დოვლადში. და აქ არის ზუსტად სტარკების ამბავი. სტარკები მთლიანად სინდისის ხალხია. კი, სტარკები ჩრდილოეთი. კი. მთლიანად არის ანუ აი ეს ცივი ნაწილი სამყაროს. ეგ მარტო მაგითაც არ არის განსაზღვრული მეკო, იმიტომ რომ აი თუ დააკვირდე, ისინი საცხოვრობენ. ნახე რა ხდება კედელთან. ანუ სამხრეთის სამყაროსა და სიკვდილის სამყაროს, აი ბოროტ სამყაროს შორის ცხოვრობენ სტარკები. და არის გამყოფი კედელი. და არის გამყოფი კედელი. ნუ თავარი რა არის რა, რომ აქ ცხოვრობენ სტარკები. აი ის რომ ბოროტების კარიბჭესთან, ისინი არიან ფაქტობრივად განაპირა თავადები არიან. დაბი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ისინი ყველაზე პატივსაცემი ხალხი იყო. და რატო? ნახე, იგივე ვეფხისტყაოსანში ავთანდილი არის სწორედ საზღვრის თავადი. აი, გამრეკელები, რატო იყვნენ გამრეკელები, ტრიც გამრეკელი, ხო? რატო იყვნენ ეს ადამიანები? ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა განაპირაში ვის მისცემდი მიწებს. მეფე, როდესაც მიწებს აძლევდა და აჯილდოვებდა, ხო? აი ამ მიწებით. და ან იღებდნენ რაღაცა გარკვეულ მიწებს, გაჩნია რომ ქვეყანაზე ვლაპარაკობთ საფრანგეთში, ეს მიწები ამ საგვარეულოებმა თავიანთი ნებით მოიპოვეს და მე ყველაზე გამოპროცუნებული ვინც ყავდა და ყველაზე სულელი და ერთი პატარა ერთი რაზე Île-de-France, ის პარიზია და ჭაობი იყო და იქ ბაყაყების მეტი არავინ არ ცხოვრობდა და მეფე და ბაყაყები. აი ეგეთი, აი იმას უთხრეს მოდი შენ და ჯიქი მეფე და ჩვენ ერთმანეთში ვიჩხობ შენ მოგვარიგე. აი ეგ იყო.
ეგეთი კაცი უნდა სუსტი კაცი უნდა რატო იყო ხოლმე რომ ყოველთვის ბავშვებს არჩევდნენ ხოლმე რომ რამე იყო აი რომელიც უფრო შტერია და რომელსაც უფრო ბევრი დორბლიძის ეგ დავუშვათ მეფედ იმიტომ რომ კაია ჩვენ რასაც გვინდა ამასობაში იმას გავაკეთებთ ხო მე ის ბავშვები მე ბოროტდებოდნენ იზრდებოდნენ და ხდებოდნენ ივანე მრისხანეების ხოთაჟორის აი კედელთან ყოფხალს ალბათ რეალობის განცდაც უფრო მეტი აქვს ხო და ნახე რას გეუბნები აი ესეთი ადამიანები თავადები მეფეები მაგალითად ინგლისში მიწები იმიტომ რომ გადავიდა წავიყონა რამდენიმე ბარონი და ამ ბარონებს უთხრა კაი всё აქ ვჭებით აჰა შენ ესა სხვა შორს ერთმანეთსაგან შორს ციხესიმაგრეების აშენების უფლებას არ აძლევდა ეს სისულელე მე სტეფანმა გააკეთა და ძალიან ძვირად დაუჯდა სხვა შორის ეს საქმე ჰენრი მეორეს იმიტომ რომ დადიოდა მე და სადიდოდ ანგრევდა მე ხო იმიტომ რომ საშიში იყო დავნებები იყვნენ ისინი ძალიან ხო ასეთ შემთხვევაში აქ ინგლისის შემთხვევაში სასაზღვრო ზოლი შეიძლებოდა მიეღო ეს საზღვრის ტერიტორია მიეღო ძალიან ერთგულს რატო იმიტომ რომ ტრის შემოსევის დროს ის რაღაცნაირად ჩაკეტავდა ამ გზას აი როგორ არის უპირატესობა ქართლის უპირატესობა კარგად არის აბუთვილეში ნაჩვენები რომ ჩვენ ცხოვრობთ კიდეში ყურეში ამ ქვეყნის ჩვენ ცხოვრობთ მაჰმადიანო ქრისტიანულ სამყაროებს შორის საზღვარზე ანუ ჩვენ თქვენზე უკეთესები ვართ ამას ამოს იგივე არის აქაც სტარკები ცხოვრობენ ბოროტების საზღვარზე ამიტომ ისინი უფრო რეალისტები არიან კი ანუ რეალობის შეგრძნება საფრთხის შეგრძნება უფრო მეტი აქვს და რა თქმა უნდა მეკო არსად არასდროს არ ფასობს ღირსება სამართლიანობა ისე როგორც საფრთხის წინაშე დგომი იმიტომ როგორი მოდუნებული ადამიანისთვის რომელიც არის ძალიან ბედნიერი კმაყოფილი თავის ცხოვრებით და თავის შექცევისათვის ასა სისულელეს იგონებს რაღაცა მაღალ ეგზისტენციალურ ღირებულებებს არ აქვს ისეთი განსაკუთრებული ნიშნულობა ხო ანუ მომხვეჭველია უფრო ადვილად პატიობს თავის თავს რაღაცებს ხო ანუ სხვა რაღაცით არის გართული მაგრამ როდესაც მის სიცოცხლეს საფრთხე შეეხება როდესაც მუდმივად ომის პროცესია ჩართული ხო ესეთი ადამიანები უფრო სხვანაირად ფიქრობენ მათ საღიაზრი ჭირდებათ რომ მიზეს შედეგობრივი კავშირები დაადგინონ და მიხვდნენ როდის რა შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცნენ რომ გადარჩნენ ელემენტარულად თვითონ და გადაარჩინონ თავიანთი ახლობელი ადამიანები და პასუხისგებლობის ხარისხიც უფრო მეტია ყველაზე მეტად როდესაც უჭირთ ხოლმე სახელმწიფოებს ყველაზე კარგი მეფეები იმ პერიოდში მეწილად რატო ყავთ გმირები რატო ვლინდებიან ხოლმე სწორედ ისეთ პერიოდში როდესაც არის ომი და უბედურება იმიტომ რომ მათ აქვთ ის არეალი სადაც შეუძლიათ ეს გმირობა გამოავლინონ ხვდები და ასეთ შემთხვევებში რა თქმა უნდა ეს ურთულესი ეს ძალიან რთულად გასარჩევი საქმეა მაგრამ საზღვრის არისტოკრატების ავკარგიანობის ამბები ყოველთვის უფრო მეტად გაგვიგია ჩვენ სწორედ იმიტომ რომ მათი თავგანწირო არის ხოლმე ყველაზე მეტად თვალში მოსახვედრი ну აზროვნებაზე პასუხისგებლობაზე ღირსებებზე საერთოდ აღარ ვლაპარაკობ იგივე სამეფოს თუ დავაკვირდებით მან და სხვადასხვა სივრცის კუნძული აბსოლუტურად მოწყვეტილია და თავისთვის არის და აბსოლუტურად ეგოისტურია თუ გახსოვს ხო როგორ არის არა? აი სხვათა შორის კედლიდან როდესაც მიაქვს ამბავი ადამიანს იქ არ სჯერათ რომ ეს სიმართლეა. არ უჯერებენ უბრალოდ. რომ თავიანთ რაღაც მოწყვეტილები არიან რეალობას. რაც უფრო მეტად არის ჩამწხვარი ადამიანი კომფორტში და აი udardელია ხო? არ მჯერა რომ ეს მართლა ხდება. ხო. და იმას არათუ ჯერა არამედ კომფორტის ზონიდან გამოყავ ხარ ამ ფაქტს და იმიტომ კი, რაც არ მოგწონს ის არ გჯერა და მოდუნებული გაქვს გონება, კუნთი, მოდუნებული გაქვს და აღარ შეგმის ეს ყოველივე. ეს ყველაფერი ხო რატო ხდება? მე მჯერა მარტო იმისი, რაც მინდა რომ ჯეროდეს, რაც მე დისკომფორტს არ შემექმნის. ადამიანებს რაღაცები არ ჯერათ ხოლმე, მე ზუსტად ვიცი, ადამიანებს არ ჯერათ ხოლმე, როცა რაღაცა სიმართლეს ეუბნები, იმ შემთხვევაში საშუალო სტატისტიკურ ადამიანებს ისეთ შემთხვევაში თუ ეს მათ უქმნის დისკომფორტს, თუ ეს მათ აიძულებს ბევრი იფიქრონ. ყოველთვის ამაზე ბევრი წიგნია დაწერილი, ბევრი შემთხვევა გვინახავს თვალით. თუ შენ ვიღაცას აიძულებ რომ იფიქროს, რაღაცაზე იდარდოს, რაღაცა რადიკალური გადაწყვეტილება მიიღოს, თავის თავში რაღაცა ძალა მოძებნოს, ფეხზე დადგეს ბოლოს და ბოლოს, ხო? და თავის ყოფით ცხოვრებას მოეშვას. რადიკალური რაღაცა ცვლილება ის ამას არ დაიჯერებს ბოლო წუთამდე. და ესე იქნება ადამიანი ყოველთვის არასდროს არ შეცვლის ის ამ დამოკიდებულებას და ამ აზრს. და ამიტომაც ეს სწორი მინიშნებაა, სწორი კითხვაა ძალიან, როდესაც
აი ისინი რატო არიან უფრო განსხვავებული, უფრო სუფთები? იმიტომ რომ ისინი მუდმივად იბრძვიან. მათ მუდმივად უწევთ ბრძოლა და მათ ბევრად უფრო მეტი უნახავთ, იმიტომ რომ საფრთხის პირისპირ მდგომ ადამიანს ბევრად უფრო მეტი აქვს ნანახი, ვიდრე საკუთარ კომფორტში ჩამცხვარ ადამიანს. კი და ბრძოლა არა მხოლოდ საკუთარი თავის, არამედ სხვების გადარჩენისთვისაც ეს არის მნიშვნელოვანი. ხო, ეხლა ნახე როგორი რაღაცა სხვების გადარჩენა, ესეთი მაღალი საფეხურია. ეს ისეთი მაღალი საფეხურია. მე მახსოვს იყო ესეთი სტანისლავ ლეცი, პატარა ბროშურა მქონდა ბავშვობაში და იქ ეწერა ესეთი სენტენცია. რამდენი გმირი არ ჩაიდენდა გმირობა, სხვა გამოსავალი რო ქონოდა. ამიტომ ძალიან ძნელი სათქმელია, როდესაც ადამიანები სამართლიანობისთვის იბრძვიან და საკუთარი თავის გადარჩენისთვის იბრძვიან, სხვებზე ამ დროს ფიქრობენ თუ არა. მე მიჭირს ამის თქმა. რა თქმა უნდა, ძალიან პათეტიკური და ვიტყოდი, რომ კი, ეს ადამიანები სხვების გადარჩენისთვის იბრძვიან. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ძნელი, ძალიან რთული და როდესაც ამით ხშირად მანიპულირებენ და ამაზე ხშირად ლაპარაკობენ ხოლმე, რაც ხშირად ილაპარაკებენ, მით უფრო ნაკლებად დასაჯერებელია. ეს ქრისტეს გზაა. ეს ისეთი მარტივი არ არის. მე მარტივ მაგალითს მოგიყვან ალუდა ქეთელაური, როდესაც მიდის თემიდან, ის არავის არ ელაპარაკება. ყოლს არ ტოვებს. მე გიშენ გეტყვი კიდევ ერთ რაღაცას. მე და შენ გვიყვარს ძალიან ფილმი ჯანგო. თუ დაგვირები ხარ, ჯანგო არასდროს არ ცდილობს, რომ გადაარჩინოს მაგალითად სხვა მონები. თუ ვინმეს დაეხმაროს. არასდროს. რატო აკეთებს ამას? იმიტომ რომ მას მიაჩნია, რომ მხოლოდ საკუთარ თავში, საკუთარი ნებისმიერი ადამიანის შიგნით, მის გონებაში, მის გულში არსებულ ნაპერწკალს შეუძლია ადამიანი გადაარჩინოს. გადარჩენაზე როცა ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, აქ არ ვლაპარაკობთ მარტო ფიზიკურ გადარჩენას. ჩვენ ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, ღირსების გადარჩენას და თავისუფლება, სიყვარული, სიმართლე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. შინაგანად უნდა გადარჩინო. შენ თვითონ უნდა მეხვიდე იმ გზამდე. შენ თვითონ თუ ვერ მეხვდი, ვერ ყურში ხელს ვერ მოკიდებს და ვერ მიგათებს. ეხლა მე მესმის შენ რომ გადარჩენაზე ლაპარაკობდი, შენ ლაპარაკობდი თქვა ომის დროს გადარჩენაზე. ნუ ეს სხვა რაღაცაა, ეს არის მოვალეობები. აი როცა შენ ხარ მხედართმთავარი, შენ როდესაც ხარ მეფე, შენ გაქვს სხვაზე მეტი ვალდებულება და პასუხისმგებლობა და შენ გზრდიან იმ განცდით, რომ შენ როდესაც მართავ ქვეყანას, შენ უნდა იზრუნო სხვა ადამიანების კეთილდღეობაზე. ეს კიდე სხვა რაღაცაა. ეს არის შენი მოვალეობა. და ამისთვის შენ უნდა გაიზარდო. მე მგონია რომ იყო მხედართმთავარი, იყო მეთაური, იყო მეფე, კონდეს რაღაცა გარკვეული ვალდებულებები ვიღაცა ადამიანების წინაშე ასე ზრდიდნენ მეფეებს, ანუ მართველებს, მოდი უხეშად რო ვთქვათ. ეს ხო მათი მოვალეობა, ისინი ფიქრობდნენ, რომ ეს ხო ყველაფერი რელიგიიდან მოდის, არა? ის დაშვებული იყო, ის დაბადებული იყო, იმიტომ რომ ეს ჭაპანი გაეწია. და ეს იყო ძალიან მძიმე თვირთი. ეს იყო თვირთი, ისინი ამას არ იღებდნენ, როგორც ფუფუნებას, ხელისუფლებას, ისინი იღებდნენ ამას როგორც მძიმე ჯვარს და მძიმე თვირთს. მაგრამ არის კიდევ ერთი ფაქტორი. მაგალითად, ჩვენ გვინახავს ადამიანები, რომლებიც კრიტიკულ სიტუაციაში თავს წირავენ სხვა ადამიანებს. მე გამიგე ესეთ შემთხვევები, როდესაც მაგალითად გახსნილ ყუმბარას დაეფარა ადამიანი, გარშემო სხვები რომ გადაეჩინა. ეს ხდება ინსტინქტით. როგორც კი ადამიანს მისცემ წამით ფიქრის საშუალებას, მან ეს უნდა გააკეთოს თუ არა, შეიძლება არ გააკეთოს. მაგრამ როდესაც ამას აკეთებს ინსტინქტით, აი იმ ადამიანში ნამდვილად არის აი საკრალური ნაპერწკალი, ღმერთის ნაპერწკალი. აი ის ღმერთის პატარა რაღაცა ნაპერწკალი, რომელიც შეიძლება მთელი ცხოვრება ისე გაატაროს ადამიანს, ვერასდროს ვერ მიხვდეს რომ მას აქვს. ანუ ბევრნაირად შეიძლება ამის ინტერპრეტაცია რა, მაგრამ ესე დაალაგებულად ვინმე რო ზის და ლაპარაკობს და დაბოხვებული ხმით რომ ამბობს რომ იცი მე ჩემი თავი შემიძლია გავწირო შენთვის, ჩემო ხალხო, ჩემო ერო, მე იმიტომ გავჩდი რომ მე მეტი არაფერი არ მინდა ამ ქვეყანაზე მოვკვდე შენთვის შეგექმნა საფრთხე რომ მე მოვკვდე ჩქარა შეგექმნა მე მისი არ მჯერა. რა თქმა უნდა. მე ერთი სული მარტივი არ არის რა. აი ქრისტე არის ეს იდეალი, ამიტომაც არის ეს უდიდესი ტექსტი, ის არის ის იდეალი, რომელსაც შეეძლო ეს გაეკეთებინა და ამიტომაც არის ის ღმერთი.
და სხვა შემთხვევაში ეს ძალიან რთულია. თუმცა არ გამოვრიცხავ იმას, რომ ადამიანებს ეს შეუძლიათ რომ აკეთონ. როგორც წესი ამაზე არ ლაპარაკობენ ხოლმე. რაც აკეთებენ ხო? თავარი ეგ არის. წავიყვანოთ ხო ნელ-ნელა დასასრულისკენ. წავიყვანო დასასრულისკენ, იმიტომ რომ ჩვენ როგორ შეაჯამებდით ამ ყველაფერს? მე შევაჯამებდი სხვა რაღაცას, მე ვიტყოდი რომ ძალიან კაი რაღაცაა ეს, შენ რაც ამოიწყე, ყოველ შემთხვევაში ეს თემა, იმიტომ რომ მე ვიცი რომ შენ უფრო ბევრი გეგმები გაქვს, უფრო ფართოდ გინდა ეს ყველაფერი გაშალო და მე მოხარული ვარ. და ზოგადად ის რომ და არა მარტო სამეფო კარის თამაშები და არა მარტო დრაკონების სახლი, ძალიან ბევრი თემა აქ არის, მაგალითად შექსპირის არაჩვეულებრივი ქრონიკები, რომლებსაც არაჩვეულებრივი და ნამდვილი და ისტორიული და რეალური პროტოტიპები ყავთ. სხვა შორის არა მხოლოდ ქრონიკების პერსონაჟები, აქ შეიძლება იყოს ოტელო, შეიძლება იყოს ჰამლეტი, იმიტომ რომ მათაც ყავთ თავიანთი პროტოტიპები. აი ეს მინდოდა ზუსტად რომ ბარემ დავაანონსოთ რა გვექნება შემდეგ სერიებში. და ჩვენ გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი პერსონაჟი ყავს, რომლებსაც არაჩვეულებრივი პროტოტიპები ყავთ. ზოგიერთ პერსონაჟს რამდენიმე პროტოტიპი ყავს, ზოგიერთი პერსონაჟები როგორც ფილმში არიან ერთმანეთთან გადაჯაჭვულები, ისევე მათივე პროტოტიპები არიან ერთმანეთთან გადაჯაჭვულები. ეს არის ფაქტი, რომ 100-იანი ომი თუნდაც ბრიტანელების გადასვლა კუნძულზე 1066 წლის აი ეს ომი და ბრძოლა და გამარჯვება ნორმანდიის დინასტიის, ისე როგორც მე ვარდების ომი, რომელიც არჩეულებრივ მასალას იძლევა, ჩვენს გვაძლევს ძალიან საინტერესო პერსონაჟების შესახებ საუბრის საშუალებას. ამიტომ ჩვენ ამას გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, და მომდევნო შეხვედრის დროს მოგვიწევს შერჩევა ვიზე ვისაუბროთ და სავარაუდოდ ეს შეიძლება იყოს 3 პერსონაჟი. რადგან მათი 3-ვეს პროტოტიპები ერთმანეთში ლინკება ძალიან. ეს შეიძლება იყოს კირილ ლანისტერი, ეს შეიძლება იყოს ტაივინ ლანისტერი, ეს შეიძლება იყოს ნედ სტარკი და ეს შეიძლება იყოს ჯოფრი ბარატეონი. აი ეს 4, 3 კი რა და 4 პერსონაჟი, რომელსაც რა თქმა უნდა ერთ შეხვედრაში ჩვენ ვერ დავასრულებთ. ჩვენ მოგვიწევს დაყოფა, ხო, დაყოფა რამდენიმე ნაწილად მოგვიწევს ამ ადამიანების პროტოტიპების გაანალიზება, მათი ისტორიული რაღაც ვითარებების, ომების, ბრძოლების, დაპირისპირებების, ღირსების, ტყუილების, რა ვიცი, 1000 რაღაცეების, ადამიანებისთვის დამახასიათებელი მანკიერებების შესახებ მოგვიწევს ლაპარაკი და ვფიქრობ, რომ კარგი იქნება თუ ჩვენ ევროპას ამავე დროს ცოტა სხვა თვალით დავანახებთ ჩვენ საზოგადოებას. იმიტომ რომ ევროპა არ არის გაჩენილი მე-20 საუკუნეში, ის არ არის სოკო, რომელიც ხის ძირას ამოვიდა. მასაც მასაც არაჩვეულებრივი ისტორია, ვაჟკაცობის ისტორია, ხალატის ისტორია, ისე როგორც ნებისმიერ კულტურას და არავიზე ნაკლები ისტორია, მინდა გითხრათ. ნაჯერის ვაჟკაცობის თვალსაზრისით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და მადლობა თქვენ რომ მოგვისმინეთ და გვიყურეთ. ძალიან მალე შევხვდებით ისევ ერთმანეთს. მადლობა.